ბავშვებო, აბა ვის რა უნდა მომავალში რომ გამოვიდეს? მარი, შენგან დავიწყოთ. აბა რა გინდა რომ გამოხვიდე, ან ვინ გინდა რომ გამოხვიდე მომავალში? მე რო გავიზრდები, მინდა დეიდა ჩემივით OnlyFans-ის მოდელი გამოვიდე. ეგ არ გინდა, შვილო, მარი, თავი დაანებე მაგას, არ გინდა ეგ ცუდია, თავი დაანებე. 50,000 დოლარს გამოიმუშავებს. იგი სხვა გასაგებია, ძალიან კარგი შვილო, რომ მაგდენს გამოიმუშავე. ჩაკუმე ეგ პირი, არავის არ აინტერესებს, გაჩუმდი. თვეში გამოიმუშავებს 50,000. ხო კი. ბავშვებო, დაგისვამთ თუ არა თქვენი თავისთვის კითხვა ცხოვრებაში? თუ საერთოდ რა აზრი აქვთ ცხოვრებას? 50000 დოლარი თვეში. ბავშვებო, მოკლედ. რა აზრი აქვს საერთოდ? მას მე თქვენნაირი მინდა მასწავლებელი რო გამოვიდე. შენ დაეჯვი ლაშა, შენთვის არავის არ უკითხავს. ხო არის.